As you know, I have a running war with the media. They are among the most dishonest human beings on earth. საღამოშვიდობისად თქვენ უყურებთ ღამის სტუდიას საერთაშორისო მიმოხილვის ფორმატში. მე ზვიად ავალიანი ვარ. კვირაში ერთხელ ჩვენ ობიექტივზე ვხვდებით ამ ფორმატში ერთმანეთს და მიმოვიხილავთ მსოფლიოში მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვან პოლიტიკურ პროცესებს და ვცდილობთ ვიპოვოთ კავშირი, დავადგინოთ რა გავლენას მოახდენს ეს პროცესები საქართველოზე. ჩვენი ბოლო შეხვედრიდან დღემდე მსოფლიოში ბევრი მნიშვნელოვანი რამ მოხდა თუნდაც ის რომ გასული კვირის მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის იმპიჩმენტთან დაკავშირებული სკანდალი კიდევ უფრო გამწვავდა იქამდე რომ 1 ოქტომბერს დონალდ ტრამპის პირადი ადვოკატი და ნდობით აღჭურვილი პირი რუდოლფ ჯულიანი დაკითხვაზე დაიბარეს. გასულ კვირას მომხდარი მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენებისგან გამოვყოფდი 29 სექტემბერს ავსტრიაში გამართულ რიგარეშე არჩევნებს, სადაც სებასტიან კურცის პარტიამ 37% მოაგროვა და გაიმარჯვა კვლავ არჩევნებში. შევახსენებთ მაყურებელს, რომ სებასტიან კურცის პარტია სახალხო კონსერვატიული პარტია ძალიან ხშირად ხდება თავდასხმების ობიექტი ევროპული ლიბერალური მედიის მხრიდან, რადგან სებასტიან კურცი გამოდის კონსერვატიული პოზიციებით. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში აუცილებლად დავუთმობთ ყურადღებას ამ ფაქტს და ზოგადად ავსტრიის რიგარეშე არჩევნებს. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის რაც გასულ კვირაში მოხდა მსოფლიოში ალბათ მაინც არის ის რაც მოხდა უკრაინაში, უпростоრად რა გადაწყვეტილებაც მიიღო უკრაინამ. დღეს უკვე დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1 ოქტომბერს უკრაინის ხელისუფლება დათანხმდა ეგრეთ წოდებულ შტაინმაიერის გეგმას, რაც ითვალისწინებს რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის დონბასის მონაკვეთში ვითარების ეტაპობრივ განმუხტვას და გულისხმობს ამ კონფლიქტურ რეგიონში არჩევნების ჩატარებას და ასევე კონფლიქტური რეგიონისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას. თვითონ უკრაინაში ამ გადაწყვეტილებას არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვა და უკვე მესამე დღეა უკრაინის დედაქალაქში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს, ყოველ შემთხვევაში პერიოდულად იმართება კიევის ცენტრალურ მოედანზე. ამიტომ ჩვენ სწორედ ამ თემით დავიწყებთ დღევანდელ საერთაშორისო მიმოხილვას. მე ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, საერთაშორისო პოლიტიკის ანალიტიკოსები, ბატონები გიორგი მდივანი და არჩილ სიხარულიძე იქნებიან ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები და ჩვენ დავიწყებთ სწორედ უკრაინით და შტაინმაიერის გეგმით და შემდეგ მიმოვიხილავთ სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც, რომელთა მოწმენიც გავხდით გასული კვირის მანძილზე და შევეცდებით ვიპოვოთ ის კავშირი და გავლენა, რაც ამ მოვლენებმა შეიძლება მოახდინოს ჩვენს ქვეყანაზე. მას ასე შტაინმაიერის გეგმა, რომელიც უკრაინის ხელისუფლებამ დაამტკიცა, მიიღო, რომელიც გულისხმობს იმას, რაც უკვე ვთქვით და შესაძლოა კიდევ სხვა რამესაც, რაც თქვენგან მინდა მოვისმინო, მაყურებლისთვის დავაზუსტებ, რომ ეს გადაწყვეტილება ორმაგად საინტერესოა საქართველოსთვის და ქართველი მაყურებლისთვის. ერთი იმიტომ, რომ თავისთავად უკრაინის კონფლიქტი და საქართველოს კონფლიქტი ხშირად განიხილება ერთ პაკეტში რუსეთთან ურთიერთობის კონტექსტში და მეორე, რამდენიმე დღეში შტაინმაიერი ჩამოდის თბილისში. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებით შტაინმაიერის ამ ვიზიტს არავითარი კავშირი არ აქვს იმასთან, რაც მოხდა უკრაინაში და იმ გეგმასთან, თუმცა არსებობს სხვა მოსაზრებებიც, არსებობს მოსაზრებები, რომ შესაძლოა შტაინმაიერმა თბილისში ჩამოიტანოს რაღაც ვარიანტი კონფლიქტის დარეგულირების. მით უმეტეს ჩვენ გვახსოვს, რომ 2008 წელს კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ შტაინმაიერი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო 2008 წელსაც ბატონო სოხუმშიც იყო აგვისტოს მოვლენებამდე ცოტა ხნით ადრე. ივლისში წარმოადგინა მან გეგმა, თუ რამდენადაც მე სწორად მახსოვს და ეს გეგმა იყო კომპრომისული, მაშინ რამდენადაც მოსალოდნელი იყო, არც ერთი მხარე არ შეხვდა ამ გეგმას აღფრთოვანებით, თუმცა შტაინმაიერისგან ჩვენც გვახსოვს გარკვეული შემოთავაზებები, ამის ხაზგასმა მინდოდა, შესაძლოა ამჯერადაც კონდეს მას რაღაც სხვა მისია, გარდა ასე ვთქვათ, ოფიციალურად გაჟღერებული მისიისა, 6 ოქტომბერს ჩამოვა ის თბილისში, ამაზეც ვილაპარაკოთ. მოკლედ დავიწყოთ პირველ რიგში მაინც იმით, რაც დანამდვილებით ვიცით, თუმცა შეიძლება არც ვიცით, არ ვიცი, არჩილ. თქვენ მე ვიცი რომ უკრაინას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ, მუშაობდით უკრაინაში, ახლაც მჭიდრო კონტაქტები გაქვთ.
პირველ რიგში დავადასტუროთ ან უარყოთ, იმიტომ რომ აი ამასთან დაკავშირებითაც ვრცელდება სხვადასხვა ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია. შეგვიძლია თუ არა დღეს დანამდვილებით ვთქვათ, რომ ზელენსკის ხელისუფლებამ მოაწერა ხელი შტაინმაიერის გეგმას, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, რასაც აკრიტიკებენ ზელენსკის ოპონენტები და უწოდებენ ამას კრემლის წინაშე დათმობას, კრემლის გეგმის მიღებას. გამარჯობა ბატონზე, დიდი მადლობა ისევ დაპატიჟებისთვის. შეეხება უკრაინას, მე მგონი დღეს ზუსტად ვერ გეტყვით, არის თუ არა იქ ხელმოწერა ბატონი ზელენსკის, მაგრამ ის რომ ტექსტი თვითონ ამ შეთანხმების და გეგმის არის შედგენილი, უკვე დადასტურებულია. შეგახსენებთ რომ 2-3 დღის წინ პირველად გავრცელდეს ინფორმაცია რომ უკრაინა დათანხმდა ამ გეგმაზე, მერე იყო ახალი სიახლეები რომ მიდის მოლაპარაკებები, თუმცა დღეს უკვე აბსოლუტურად ყველა საპატივსაცემლო გამოცემამ დაადასტურა ის რომ ბატონი ზელენსკი დათანხმდა იმაზე რომ შტაინმაიერის გეგმა, არა ფორმულა, გეგმა შევიდეს მოქმედებაში და ტექსტი, ანუ ის თუ რა პირობებით ხდება ეს ყველაფერი არის შედგენილი და შეთანხმებული. ხარებს შორის ეს შეგვიძლია, ანუ უკრაინა დათანხმდა ტექსტის ნაწილზე, შეგახსენებთ და ჩემო კოლეგა გიორგი დინოვანი სწორედ თქვა რომ თავისთავად პოროშენკოც თანახმა იყო, ნაწილი როგორც მინიმუმ იდეა შტაინმაიერის გეგმის შესახებ, თუმცა მერე იმის გამო რომ შიდა ვითარება დაიძაბა სხვადასხვა საგარეო პოლიტიკური ფაქტორების გამო ეს მოსაზრება მან უარყო საკუთარივე, მაგრამ დღეს ზელენსკი ასრულებს თავის წინასაარჩევნო დაპირებას. ხალხს ხანახა მოკლე მეხსიერება აქვს და აღარ ახსოვთ ხოლმე თუ რა იყო ბატონი ზელენსკის ორი ძირითადი შეტყობინება. პირველი, დასასრული კორუფციის, რომელიც ღრნის უკრაინას და როგორც ადამიანს ბოლო წელს განმავლობაში არაერთხელ ვიყავი უკრაინაში, შემიძლია დავადასტურო, რომ აბსოლუტური პრობლემა არის კორუფციის კუთხით, ის რაც ეთქვა საქართველოში იყო მიხეილ სააკაშვილის რეფორმებამდე. საბოლოოდ ყოველ კუთხე კუნჭულში იგრძნობა რომ კორუფცია ღრის ქვეყანას და მეორე მშვიდობის დამყარება. ალბათ უფრო ვარდების რევოლუციის შემდეგ გატარებული რეფორმა, რომ ამ რეფორმებს მხოლოდ ერთი ადამიანი არ ატარებდა, თუმცა ეს არ არის ჩვენ დღევანდელი თემა, რაც შეეხება შინაარსს. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიცით ძირითადად ორი პუნქტი. ერთი ეს არის არჩევნების ჩატარება, მეორე არის განსაკუთრებულ სტატუსზე დათანხმება, ანუ დონბასის განსაკუთრებულ სტატუსზე დათანხმება და პრინციპში ეს არის ყველაფერი რაც ვიცით ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ. ბუნებრივია უკრაინაში ალბათ მეტი იციან და მეტ ინფორმაციას ფლობენ. რა შეგვიძლია დავამატოთ ამ ცოდნაზე, ანუ რას გულისხმობს ეს გეგმა, რამდენად წამგებიანია უკრაინისთვის ან პირიქით, რამდენად მომგებიანია. გასაგებია რომ ზელენსკის მთავარი დაპირება იყო მშვიდობა და ის ალბათ ამ მშვიდობას მიაღწევს, მით უმეტეს რომ დასავლეთიდანაც არის ამის განწყობა და უბიძგებენ პირდაპირ, მათ შორის დონალდ ტრამპიც კი, ასე ვთქვათ, ახალისებენ აი ამ ასე ვთქვათ სიტუაციის განმუხტვისთვის. და ეს ალბათ ასეც მოხდება, მაგრამ კონკრეტულად რას გულისხმობს თუ ვიცით? შტაინმაიერის გეგმა უბრალოდ მინდა თქვა რომ თქვენ კარგად აღნიშნეთ, იყო კომპრომისზე აგებული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვაბობთ კრიტიკაზე. კრიტიკა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ არის მეორე ფლანგი, მათ შორის საქართველოში როცა გადავალთ, იმაზე რომ თავარი მიდგომა არის უკომპრომისობა. საერთოდ შეგახსენებთ რომ აგრეთვე იყო დიტერ ბოდენის გეგმა აფხაზეთთან მიმართებაში. საერთოდ გერმანიის როგორც წამყვანი ქვეყნის ევროპული გაერთიანების მიდგომა ყოველთვის არის კომპრომისი, რაც ხშირად განსხვავდება სწორედ ამერიკული მიდგომებისგან, რომელიც არის სწორედ ხშირად რომ კომპრომისო, ანუ ბოლომდე ვიცავ ჩვენს სუვერენულობას და პოზიციებს. პირველი, მეორე, მთელი იდეა ამ ყველაფრის იყო იმაში, რომ ჩაესვა ეს პროცესები, როგორც თქვა, საერთაშორისო სამართალის ჩარჩოში. ანუ პირველი რა ხდებოდა? იქ კაფედ არის გაწერილი მუხლები, ეს არ არის რაღაცა საიდუმლო, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს შეხვიდეთ, ნახოთ ინგლისურ ტექსტზე. ესე იდეა იყო შემდეგნაირი. იმისაც რომ გავხმოვხდოთ ჩვენ ვითარება, უკრაინა უნდა დაგთანხმდეს იმაზე, რომ ამ სივრცეს აქვს უფლება ჰქონდეს გაფართოებული უფლებები. მაგრამ სანამ ამ გაფართოებულ უფლებებს მიიღებს ევროპული საზოგადოება და უკრაინაც უნდა იყოს დარწმუნებული, რომ
იქ მსხვერპლი ადამიანების ხმა არის დაცული და მათი პოზიცია ემთხვევა იმას თუ რასაც აჟღერს მათი ოფიციალური წარმომადგენლები. შესაბამისად უნდა ჩარტარდეს EUTO-ს დაკვირვებით. ბევრი ამბობს რომ იქ რუსები არიან ნახევრად, გარწმუნოთ როცა ეს თუ აქამდე მივიდა იქ ყველაფერი გადანაწილდება ისე რომ ევროპელს ჰქონდათ თავისი სიტყვა. ევროპელი დამკვირვებლების მეთაურობით ჩატარდეს არჩევნები, რომლის შედეგადაც დადგინდება თუ რა განწყობებია და რა მიდგომებზე არის დაფუძნებული დღეს იქ მცხოვრები მოსახლეობა. მას შემდეგ რაც ეს არჩევნები ჩატარდება და ეს უნდა იყოს მისაღები ყველასთვის, რუსეთის ფედერაციამ უნდა გაიყვანოს ყველა არსებული სამხედრო დანაყოფი. ამიტომ უნდა მოხდეს დემილიტარიზაცია სრული ზონის. და საზღვრის კონტროლი უნდა აიღოს თავის თავზე, ანუ უკრაინა დონეცკის გააკონტროლებს თავის საზღვარს რუსეთის ფედერაციასთან. დიახ. იმიტომ რომ იმის რა თქმა უნდა აღვნიშნოს დონბასის მონაკვეთში ეს უნდა დავაზუსტოთ, იმიტომ რომ არის ყირიმი, რომელიც საერთოდ არ არის. ყირიმზე საუბარი საერთოდ ზედმეტია. გიორგის კითხო ზუსტად ყირიმზე უნდა დავთვალო, ყირიმზე საუბარი აქვს საერთოდ ზედმეტია და ეს თემა დახურულია. მაგრამ ის თქვა მინდა რომ აქ იმაზე საუბარი რომ ევროკავშირის ქვეყნები არის ითვალისწინებენ იმას რომ საზღვარზე კონტროლი უნდა იყოს და უნდა გაიყვანოს, ეს არის უბრალოდ манипуляция. რა თქმა უნდა, გერმანიაში გამოწვრთნილი დიპლომატებიან და ჩვენ იციან როგორ არის მოწყობილი სამყარო. ამიტომ ეს არის ჩადებული, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი ის თუ რა ტექსტზე შედგა შეთანხმება, უშუალოდ ტექსტის ნაწილი დღესთვის არის უცნობი, იმიტომ ნათელია რომ უკვე არსებულ პროტესტებზე ტექსტი რომ გაავრცელონ დღეს შეიძლება კიდე მეტი პროტესტი მოყვეს და ეს პროცესი შეჩერდეს, იმიტომ უკრაინა სამწუხაროდ ვერ გამოვიდა რევოლუციური ტალღებიდან. გასაგებია, გიორგი, ყირიმის თემა, ესე იგი, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი ოპონენტების მხრიდან, რომლებიც აკრიტიკებენ ზელენსკის და აკრიტიკებდნენ ზელენსკიმდეც აი ამგვარი, ასე ვთქვათ, კომპრომისების იდეას, იყო ის, რომ როგორც წესი ეს იდეები არ მოიცავდა ყირიმს, ყირიმი რუსეთის ფედერაციას უკვე, ასე ვთქვათ, საკუთარი კანონმდებლობით ინკორპორირებული აქვს ფედერაციაში, ფედერაციის სუბიექტია, რუსეთის თვალსაზრისით, მაშინ როცა უკრაინის თვალსაზრისით უკრაინის განუყოფელი ნაწილია, ანუ აბსოლუტურად ასე ვთქვათ შეუძლებელი აქვს რაღაც კომპრომისის მოძებნა და ევროპული სამშვიდობო ინიციატივები ამ თემას როგორც ვხედავთ გვერდსუვლიან, თუ ეს არის დროებითი, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპის ამოცანა არის დონბასი, რადგან იქ ასე ვთქვათ შეიარაღებული სამხედრო მოქმედებები მიმდინარეობს და შემდეგ დაუბრუნდებიან ყირიმს, თუ მართლა ასე ვთქვათ დაიხურა ეს საკითხი. მოგესალმებით პირველ რიგში ძნელია ხა რაიმე პროგნოზი აკეთება ყირიმთან დაკავშირებით, მაგრამ რეალურად დღეს არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ, რეალურად დასავლეთის რიტორიკა რუსეთის მიმართ რადიკალურად შესულილია, ხო? რუსეთი გახდა და დამოკიდებულებაც ამავდროულად რუსეთი დაუბრუნდა ევროსაბჭოს წევრი გახდა კვლავ რუსეთი გახდა გაეროს უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე, შესაბამისად ეს ყველაფერი ხდება იმის მაგივრად, რომ უფრო და უფრო მეტი წნეხის ქვეშ მოაქციოს დასავლეთ რუსეთი. ანუ ყირიმი დროებით არის დაფაუზებული. ამას გააჩნია ალბათ თავისი პოლიტიკური კონტექსტიც, იმიტომ რომ იგივე გვახსოვს ჩვენ სარკოზის განცხადებებიც, რომელიც აღნიშნავდა, რომ მიიჩნევდა, რომ ესე იგი ყირიმი არის რუსეთის ნაწილი. რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია თვითონ დონალდ ტრამპის ბოლო განცხადებაც შეგვიძლია უпростоრად არა მხოლოდ განცხადება პირდაპირ უთხრა ზელენსკის, როდესაც მან დაიჩივლა რომ აი ყირიმის თემაზე, მან უთხრა რომ ეს მოხდა წინა ადმინისტრაციის დროს და ეს სხვათა შორის არაერთხელ უთქვამს, უკვე თუ არ ვწდები, მინიმუმ მეორე ამბობს, რაც ჩვენამდე მოაღწია ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში, რომ ტრამპი ყოველთვის უსვამს ხაზს, როცა ამერიკის პასუხისმგებლობაზეა ლაპარაკი, რომ ეს მოხდა წინა ადმინისტრაციის დროს და ეს თითქოს ნიშნავს იმას, რომ მოკლედ ტრამპი არაფერ შუაშია, ანუ დღევანდელი ადმინისტრაცია არაფერ შუაშია, ფაქტობრივად ამერიკა არაფერ შუაშია. რა თქმა უნდა, ანუ შესაბამისად აქაც ჩვენ რო ხვდებით ხოლმე იგივე ყირიმის ანალოგიას აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან, ეს პირველ რიგში ჩვენ ინტერესებში არ შედის, იმიტომ რომ ამით ჩვენ ვიყენებთ თავს ეგეთ, ну, შეიძლება თქვა წამგებიან პოზიციაში, იმიტომ რომ ყირიმს აქვს თავისი ისტორია და შესაბამისად ყირიმი რაღაც პერიოდი, დიდი პერიოდის განმავლობაში ყოველთვის იყო კულტურულად რუსეთის ნაწილი. მერე რა შეცდომით დაუშვა უკრაინის მხარემ, შესაბამისად გამოიწვია იქ ვერ გათვალა ის პოლიტიკური რისკები, რაც შეეძლო
გამოეწვია იგივე რუსული ენის სტატუსის გაუქმებას და ასე შემდეგ, მაგრამ აი უშუალოდ ამ ესე ეგრეთ წოდებულ შტაინმაიერის ფორმულაზე რო ვისაუბროთ და ავამატოთ, აქ არაფერი ახალი არ თქმულა დღესდღეობით. ეს 2006 წელს გააჟღერა პოროშენკომ ერთ-ერთ კონფერენციაზე, არსებობს ამის კადრები, ყველა შეუძლია მოიწიოს, რომ გადადიან, როდესაც ის იყო პრეზიდენტი, რომ გადადიან შტაინმაიერის ფორმულის იმპლემენტაციაზე, სიტყვასიტყვით აი ესე თქვა. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ რაღაცის იმპლემენტაცია, თუ ამას არ ეთანხმებით და შესაბამისად არ იზიარებთ ამას. ეს ძალიან წააგავს დღესდღეობით უკრაინაში მიმდინარე სიტუაცია და განსაკუთრებით პოროშენკოს და მისი პარტიის ესე წოდებული ურაპატრიოტული ლირიკა და რიტორიკა იმას, რასაც დღესდღეობით ნაციონალური მოძრაობა აკეთებს საქართველოში, ხო? ანუ ამ ხალხისთვის პატრიოტიზმი არის უკანასკნელი თავშესაფარი, როგორც უამრავი სხვა ნაძირალასთვის და შესაბამისად ცდილობენ აი ამ ხალხის ემოციებზე თამაშით რაღაც პოლიტიკური ქულების ჩაწერას. თორე თვითონ იყო ერთ-ერთი ის პირველთაგანი, ვინც გააჟღერა ეს, ხო? აგრეთვე გავიხსენოთ მისკის შეთანხმებები. რატომ მივიდა საქმე შტაინმაიერის ფორმულამდე? იმიტომ რომ უკრაინული მხარე რიგ შემთხვევაში არ ასრულებდა მისკის შეთანხმებებს, ხო? რომელსაც ესწრებოდა. აქ მხარეები ერთმანეთს ადანაშაულებენ, მაგრამ შენ არ ასრულებ, არა შენ არ ასრულებ, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ აი ეხლა ამ სიტუაციაშიც, ესე იგი ხანიძახიან მოვაწერეთო ხელი ამას, ხანიძახიან მეორე წამს უარყოფენ. იგივე ტყვეების გაცვლასთან დაკავშირებით. სხვათა შორის ზელენსკის ეყო იმის გამბედაობა, რომ ნუ ესეთი პრინციპული ნაბიჯი გადაედგა, მაგრამ იმ სიტუაციასთან დაკავშირებით თუ გახსოვთ თქვენ, მიდიოდა ურთიერთგამომრისხავი განცხადებების გავრცელება თავიდანვე, სანამ ოფიციალურად არ დადასტურდა. თავიდან იძახდნენ, რომ არ გავცვალეთო, გავცვალეთო, სვლიდნენ ამ იმას. შესაბამისად, ნუ აი ეს ზელენსკის რაღაც დოზით ყოფნის პრინციპულობა იმის, რომ აი ესეთ ნაბიჯებზე წავიდეს, თუმცა აუცილებლად უნდა დავუძინოთ, რომ აქ არაფერი არანაირი განსაკუთრებული ფორმულა არ არსებობს. ეს არის ყველაფერი ძველი, თვითონ უკრაინულ რადაშიც მიმდინარეობდა მშელობა იგივე ამ ტერიტორიების განსაკუთრებული სტატუსის შესახებ. ერთადერთი რაც არის მნიშვნელოვანი, აქ არის წითელი ხაზები, რაც ზელენსკიმაც განაცხადა, თუ არ ვცდები რა. ეს არის წითელი ხაზები უშუალოდ, ესე იგი პენსიის გაცემა და ანუ გამოდის, რომ უკრაინული მხარე თვითონ იძახის უარს თავის მოქალაქეებზე, პენსიის გაცემაზე აქ საუბარი და კიდე უშუალოდ აი ამ კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებით ტყვეების გაცვლაზე. გასაგებია. გიორგი, თქვენ ბრძანეთ, რომ საქართველოსთან და ჩვენს კონფლიქტურ რეგიონებთან ყირიმის პარალელი ჩვენთვის წამგებიანია. ამაში გეთანხმებით. თუმცა პარალელები თუნდაც იგივე დონბასთან დაკავშირებით ბუნებრივად ჩნდება და ზოგადად ერთ ასე ვთქვათ კონტექსტში მოიაზრება საერთაშორისო სივრცეში საქართველოს და უკრაინის პრობლემები და ამიტომ შტაინმაიერზე რადგან ლაპარაკობთ, გადაცემის დასაწყისში ვთქვი და ახლაც მინდა გავიმეორო, ცხადია არის ინტრიგა, მით თუ მეტეს იმ გამოცდილების ფონზე, რომ ერთხელ უკვე ჩამოგვიტანა შტაინმაიერმა კომპრომისული გეგმა, მაშინ ეს არ გამოვიდა და ერთ თვეში ომიც დაიწყო. ახლა ჩამოდის ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ახლა მსოფლიოში ხდება, რაც უკრაინაში ხდება, ჩვენთან რაც ხდება, სხვათა შორის 2008 წლის შემდეგ არ ყოფილა, ასე ვთქვათ, შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის. ეს რა თქმა უნდა გარკვეულ ძვრებზე მიანიშნებს მსოფლიოში, მათ შორის ქართულ-რუსულ ურთიერთობებში შესაძლო ძვრებზე მიანიშნებს. და არის ბუნებრივია ეს კითხვა, რომ შტაინმაიერი ან შესაძლოა არა შტაინმაიერი და სხვა ვინმე, სხვა გვარის და სახელის ხომ არ ჩამოგვიტანს ჩვენს რამე კომპრომისულ ვარიანტს და რამდენად არსებობს ზოგადად ამის ალბათობა. ეხლა ცხადია სიტუაციები განსხვავებულია, ვთქვათ იგივე ყირიმთან შედარებით ჩვენ ალბათ შედარებით უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, მაგრამ დონბასთან შედარებით ალბათ პირიქით, ალბათ უარესი მდგომარეობა გვაქვს. აი რამე სივრცე არსებობს რაღაც კომპრომისული ვარიანტის, ან თუ მოგიკრავს თვალი და ყური, თუნდაც აკადემიურ სივრცეში, რომ არსებობდეს და უშუალოდ ევროპელებს ჰქონდეთ რამე გეგმა, რომელიც შეიძლება ადრე არ იყოს შესაძლებელი ამის განხილვა და ახლა შეიძლება გახდეს შესაძლებელი. ძნელი ამის ესე იგი ზუსტი პროგნოზირება ისევ და ისევ, თუმცა ალბათ
შტაინმაიერმა არაოფიციალურად შეიძლება მედიატორის როლი შეასრულოს, იმიტომ რომ მას ისეთი პოლიტიკური ბექგრაუნდი გააჩნია და შესაბამისად იმხელა პატივისცემა ყველა მხრიდან, რომ აი ეს როლი შეიძლება ითვირთოს. თუმცა რა თქმა უნდა ეს არ იქნება უბრალოდ ესე იგი რაღაც პროტოკოლური შეხვედრა და ამით არ დამთავრდება. სავარაუდოდ რაღაც ისეთი ინფორმაციები ამ დროს გაჟღერდება. ეს შეიძლება ეხებოდეს ნატოს, შეიძლება ეხებოდეს რუსეთის და საქართველოს ურთიერთობებს და რა თქმა უნდა ალბათ შეიძლება მის მხრიდანაც იყოს პოზიტიური შეფასება აი ამ ყველაფრის, ხო, როგორც მოხდა ეხა აგერ ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ჰარცელმაც განაცხადა პირდაპირ, რომ მიესალმება იმას, რომ ამდენი ხნის შემდგომ უმაღლეს დონეზე მოხდა ესე იგი ოფიციალური პირების შეხვედრა ამ შემთხვევაში საქართველოს და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრების და მიიჩნია, რომ მსგავსი შეხვედრები და დიალოგი ხელშეუწყობს იმას, რომ ადმინისტრაციულ საზღვართან სიტუაცია შეძლების დაგვარად ისეთი მძიმე და ტრაგიკული არ იქნება, როგორც ეს დღესდღეობით არის. ანუ ყველა იგივე იქნება ეს ევროკავშირი და უშუალოდ გერმანია მით უმეტეს გამოირჩევა თავისი ლოიალური დამოკიდებულებით რუსეთის მიმართ. ამასაც ხაზი უნდა გაუსვათ. გერმანია იყო ერთ-ერთი წინააღმდეგი საქართველოსთვის მაპის მინიჭებისა და ასე შემდეგ. გერმანია და საფრანგეთი. კი ბატონო. ანუ თქვენ ვარაუდობთ, რომ თუ პოლიტიკური დარეგულირების მექანიზმი არა, რაღაც ჰუმანიტარული და ასე ვთქვათ, განმუხტველი რამე ინიციატივა შეიძლება მართლაც ვიხილოთ, თუნდაც აი ამ გამყოფ ზოლზე, რომ სიტუაცია დარეგულირდეს. სხვათა შორის გადაცემის დასაწყისში მე არ წარვადგინე ჩვენ ამ ბლოკში ახლა ჩაგვერთვება კობა კუპრაშვილი, ქართველი პოლიტოლოგი გერმანიიდან, შესაძლოა მას ჰქონდეს უფრო მეტი ინფორმაცია შტაინმაიერის ვიზიტთან დაკავშირებით და ჩვენ შეგვიძლია ახლა ის უკვე პირდაპირ ეთერში ჩართოთ ქართველი პოლიტოლოგის საერთაშორისო ურთიერთობათა გერმანულ-ქართული ცენტრის მდივანი გვერთვება გერმანიიდან. საღამშვიდობისა კობა, გესმის ჩვენი? დიახ, მესმის ძალიან კარგად ზვიად, მოგესალმებით. კობა, ჩვენ აქ ვლაპარაკობდით შტაინმაიერის გეგმაზე, რომელიც უკრაინამ როგორც ჩანს მაინც მიიღო, თუმცა გამორიცხული არაფერია, შეიძლება ხვალ საპირისპირო დადასტურდეს, მაგრამ ჩვენ ამ წუთში ჩავთვალოთ, რომ მიიღო. შტაინმაიერი მოგეხსენებათ, ჩვენთვისაც საინტერესო ფიგურაა, ჯერ 2008 წელს მან უკვე ჩამოგვიტანა ჩვენ ერთ-ერთი კომპრომისული ვარიანტი და ეხლა სამ დღეში შტაინმაიერს კვლავ ველოდებით თბილისში. ოფიციალური ხელისუფლების განცხადებებით ეს კავშირში არ არის კონფლიქტებთან ეს ვიზიტი და არც რამე გეგმას ველოდებით, მაგრამ ინტრიგა ცხადია არსებობს და მოლოდინი და კითხვები საზოგადოებაში იქნებ თქვენ გქონდეთ რამე დამატებითი ინფორმაცია შტაინმაიერის ვიზიტთან დაკავშირებით და ზოგადად თქვენ როგორ შეაფასებდით დაუშვათ იმ ფორმულას, რომელზეც როგორც ჩანს შეთანხმდნენ უკრაინელები და რუსები და რას ელოდებით, ესე ვთქვათ, პოლიტიკური მოგვარება დაიწყება თუ არა მას შემდეგ, რაც უშუალოდ სამხედრო მოქმედებები შეწყდება დონბასში. მადლობა მოწვევის ჩართვისთვის ვიერსამების შესაძლებლობას. უნდა დავიწყოთ იმით, რომ კაფედ უნდა გამოსხავოთ მაშინდელ შტაინმაიერს და ახალ შტაინმაიერს შორის. აი ეს ერთი და იგივე, რა თქმა უნდა, იგივე ადამიანი არის და მას რამე იდეოლოგიაც არ შეეცვლებოდა ამ დროის განმავლობაში, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი 2008 წელს და თუნდაც 2014 წელსაც დაიდო მისკის ხელშეკრულება, სადაც ასევე შევიდა შტაინმაიერის გეგმა, ანუ მისი უბრალოდ მისი წინადადება დონბასში და ლუგანსკში სიტუაციის გამოთვლასთან დაკავშირებით. მაშინ შტაინმაიერი სულ სხვა პოზიციაზე იყო და იყოს რაც თავარია სულ სხვა პოლიტიკური ფიგურა გერმანიაში. აი ეს კარგად უნდა გვესმოდეს. აი 2008 წელს შტაინმაიერი იყო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი. და რასაკვირველია ასეთი თანამდებობის პირი პასუხისმგებელი იყოს გერმანიის საგარეო ურთიერთობებზე. რაც შეეხება დღევანდელ ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერს, ის არის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პრეზიდენტი. და უნდა გვესმოდეს, რა ნიშნავს პრეზიდენტი გერმანიაში. ეს არ არის ესეთი ფიგურა, როგორც არის კანცლერი, რომელსაც მიყავს მათ შორის საგარეო პოლიტიკა. არამედ გერმანიის პრეზიდენტი არის უფრო, ასე ვთქვათ, რეპრეზენტატიული წარმომადგენლობითი სახის სახელმწიფო მოღვაწე, რომელიც რა თქმა უნდა, ასეთ რანგში შეხვდება მის კოლეგას საქართველოს პრეზიდენტს და მე პირადად როგორც პოლიტოლოგს და
როგორც გერმანიის ცოდნეს რაღაც დიდი მოლოდინები, ასე ვთქვათ, საგარეო, აი დიპლომატიური კუთხით და განხრით კონკრეტული წინააღმდეგობით საქართველოს სამართლებაში არ გამაჩნია. გარდა, ასე ვთქვათ, მხარდაჭერისა და გარდა რეპრეზენტატიული მხარისა, რომ აი გერმანია საქართველოს კვლავაც მომავალში დაუჭერს მხარს. რაც შეეხება უკრაინაში მიმდინარე პროცესებს და აი შტაინმაიერის ფორმულის გაჟღერებას, ეს უფრო აი რუსული მედიის და ასე ვთქვათ რუსული დიპლომატიის ნარატივია, რომ ისინი ყოველთვის აღჟღერებენ შტაინმაიერის ფორმულირებას, თუმცა შტაინმაიერი დღეს აღარ არის უკვე იმ პოზიციაზე, ანუ უბრალოდ აღარ არის გერმანიის საგარეო მინისტრი და დღესდღეობით მასზე შეთავაზება არ გაუკეთებია. არამედ მან შეთავაზება გააკეთა 2014 წელს, როდესაც შედგა მინსკის შეთანხმება. ეს საკმაოდ ძველი, ასე ვთქვათ, ფორმულა, ეს ვიცით, თუმცა ასე დამკვიდრდა შტაინმაიერის გეგმის სახელით ეს ვთქვათ, ეს ვარიანტი, კომპრომისის ეს ვარიანტი. მაგრამ ეს გეგმა ხომ ზვიად, ეს გეგმა ხომ აი სწორედ მაშინ უკვე ჩაიწერა მინსკის შეთანხმებაში და თქვენმა ერთმანეთს რესპონდენტად გვაგიტებავს, რომ აი ორივე მხარე, მათ შორის უკრაინულიც, მაინდა-მაინც არასრულდა, სწორედ აი ამ პუნქტს შტაინმაიერის პუნქტი რაც გულისხმობდა, რომ აი დონბასს და ლუგანსკს განსაკუთრებული სტატუსი მიცემოდა, თუნდაც არჩევნების ჩატარების შესაძლებლობიდან გამომდინარე. და დღესდღეობით შეიცვალა სიტუაცია არა მარტო ასე ვთქვათ იმითი რომ უკრაინაში ახალი პრეზიდენტი მოვიდა ზელენსკის სახით, არამედ შეიცვალა უპირველეს ყოვლისა ამერიკის ადმინისტრაციის დამოკიდებულება უკრაინის მიმართ, აი მოგეხსენებათ ის სკანდალები, რომელიც ტრამპს სწორედ უკრაინის თემატიკასთან დაკავშირებით იმპიჩმენტის პირადაც კი არის მისული საქმე, რა თქმა უნდა ტრამპს უკრაინის გახსენებაც კი უნდა და აი საგულისხმოა რა თქვა მან ბოლოს ზელენსკისთან შეხვედრაზე გაეროს სამიტის ფარგლებში, როდესაც მან პირდაპირ უთხრა ზელენსკის, რომ თქვენ იმედია შეხვდებით ბატონ პუტინს და იმედია გადაჭრით აი ამ პრობლემასო. აფსეთ პირობებში რა თქმა უნდა, იმასაც თუ დავამატებთ, რომ გერმანიაც, საფრანგეთიც და აი ზოგადად აი ევროკავშირის ძლიერი ქვეყნებიც ყოველთვის დაინტერესებულნი იყვნენ მის აღმოსავლეთ სამეზობლოში სიმშვიდეს დაასადგურებინა, რა თქმა უნდა, უკვე ზელენსკიზე გასაგებით მეტი წნეხი არის და შესაბამისად დღეს დადგა დღის წესრიგში სწორედ აი ამ მაშინდელი ჩანაწერის იმპლემენტაცია და ფაქტური აღსრულება. სწორედ ამაზე წავა საუბარი ახლანდელ ნორმანდიულ შეხვედრაზე, სადაც რუსეთის და უკრაინის გვერდით ასევე საფრანგეთის და გერმანიის წარმომადგენლებიც იქნებიან. გასაგებია, ყობა ცოტა დრო გრჩება, მაგრამ არ შემიძლია არ კითხო ავსტრიის არჩევნებთან დაკავშირებით. მე გადაცემის დასაწყისში საგანგებოდ გავუსვი ხაზი ამ არჩევნებს და ზოგადად, როდესაც ევროპაში, ესე ვთქვათ, კონსერვატიული ძალები და ლიბერალური ძალები ესეთ შერკინებაში შედიან რომელიმე ქვეყანაში ერთმანეთთან, ეს ყოველთვის საინტერესოა ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ჩვენთანაც დაახლოებით იგივე პროცესი მიმდინარეობს ახლა, როდესაც ძირითადი წყალგამყოფი პოლიტიკურ სპექტრში ხდება კონსერვატიზმის და ლიბერალიზმის, ასე ვთქვათ, დაპირისპირება. სებასტიან კურცის ავსტრიელი კონსერვატორის, რომელსაც ლიბერალური პრესა ულტრანაციონალისტადაც მოიხსენიებს ხშირად, მისმა პარტიამ მოკლედ კიდევ ერთხელ გაიმარჯვა რიგგარეში ამჯერად უკვე საპარლამენტო არჩევნებში, ქვედა პალატაში, გაიმარჯვა სხვათა შორის სკანდალის ფონზე, ანუ სახელისუფლებო კრიზისი დადგა სკანდალის ფონზე მისი ხელისუფლების, რომელშიც მისი ხელისუფლება გაეხვა და მაინც გაიმარჯვა არჩევნებზე. აი როგორ შეაფასებ ამ არჩევნებს ავსტრიული საზოგადოების განწყობას და ამ კანცლერის, ასე ვთქვათ, მუშაობის თუ განვლილი პერიოდის კანცლერის თანამდებობაზე მისი მთავრობის მუშაობის, ასე ვთქვათ, შედეგებს, როგორ, გასაგებია ავსტრიული საზოგადოების 37% როგორც ჩანს ფიქრობს, რომ კარგად მუშაობს, მაგრამ აი თქვენ როგორც მეცნიერი და მკვლევარი, რას აკვირდებით ავსტრიულ საზოგადოებაში და როგორ ახსნით ამ შედეგებს? ავსტრიის არჩევნები სიმპტომატურია ზოგადად იმ პროცესებისა, რომელიც მიმდინარეობს ევროპაში და დასავლეთში. აი უნდა გვესმოდეს, რომ აი ეს პარადიგმათა ცვლილება მიმდინარეობს და ეს არის უკვე აი ამ ძველი აი ჯერ კიდევ არც ის დიდი ხნის წინ ხარად დამყარებული ნეოლიბერალური, ასე ვთქვათ, დღის წესრიგის შეცვლა კონსერვატიული და მემარჯვენე დღის წესრიგით. იგივე პროცესები არის აშშ-ში ტრამპის პრეზიდენტობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახლა ავსტრიას, სასაკვირველია აი კურცი მისი კანცლერობის პერიოდში ძალიან პოპულარული იყო და მისი პოლიტიკა პოპულარული იყო. მიუხედავად იმისა, რომ გერმანიის CDU-მ, ანუ მერკელის პარტიამ, ასე ვთქვათ, როგორც მისი დობილი პარტიის გამარჯვებას მიესალმა და გამოთქვა სიხარული კურცის გამარჯვებით, უნდა გვესმოდეს, რომ არის გარკვეული განსხვავება მერკელის CDU-სა და კურცის
FPÖ-ს შორის საქმე იმაშია, რომ კურსი ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა მერკელის მიგრაციულ პოლიტიკას და სწორედ ეს არის ის მთავარი პუნქტი, რომელშიც მას ავსტრიის საზოგადოება მხარს უჭერს და მან აქაც თქვა, რომ ის აღარ დაუშვებს ახალი მიგრაციული ნაკადის შესვლას ავსტრიაში. ამით ის, რა თქმა უნდა, იგივე პარადიგმაში ჯდება და იგივე ტენდენციებს ახმოვანებს, როგორც ტრამპი არის და აი თქვენ სწორად ბრძანეთ, აი მიუხედავად სკანდალის და სკანდალის ფონზე პირიქით შეძლო კურსმა უფრო მეტი ხმა მიიღო ვიდრე წინა არჩევნებში. არ არის გამორიცხული, რომ ეს სიმპტომატური იყოს ამერიკისთვისაც და იგივე განმავლდეს 2020 წელს, როდესაც ჩემი პროგნოზებით ასევე ტრამპი აი სწორედ სკანდალების ფონზე და ნეოლიბერალთა რეაქციის აშტოვის ფონზე კვლავ შეძლებს საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების მოპოვებას. დიდი მადლობა კობა კუპრაშვილი, ქართველი პოლიტოლოგი, საერთაშორისო ურთიერთობათა გერმანულ-ქართული ცენტრის მდივანი გვერდებოდა გერმანიიდან სკაიპით პირდაპირ ეთერში. ბრუნდებით სტუდიაში. Archil Sikharulidzes მინდა დაუსვა შემდეგი კითხვა უკრაინას უბრუნდებით და ზელენსკის და ტრამპის საუბარი და ის სკანდალი გაიხსენა კიდევ ერთხელ შეგვახსენა კობამ, რომელიც ამერიკაში მიმდინარეობს. მე გადაცემის დასაწყისშიც ვთქვი, რომ ამ კვირაში კიდევ უფრო დაიძაბა სიტუაცია, მეტი რაღა უნდა დაიძაბოს პრინციპში, როცა ყოველ კვირა ფაქტობრივად იმპიჩმენტზეა ლაპარაკი, ტრამპი თვითონ, ესე ვთქვათ, უკვე სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა დაფასებს აი იმ ყველაფერს, რაც დემოკრატების მხრიდან მიმდინარეობს კონგრესში და ამ ყველაფერში გახვეულია უკრაინა ძალიან ცუდად და მათ შორის თვითონ ზელენსკიც, როგორც აი იმ სატელეფონო საუბრიდან გაირკვა, რომლის სტენოგრამაც ცენტრმა სახლმა გაავრცელა. მე რამე და კითხოთ. Აი ეს გადაწყვეტილება, ზელენსკის გადაწყვეტილება, რომ ასე ვთქვათ, დათანხმებულიყო გეგმას, რომელსაც როგორც ვხედავთ, უკრაინულ საზოგადოებაში წავს მოწინააღმდეგეები. და რომელსაც სხვათა შორის უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი და თავად უკრაინის წარმომადგენელი ნორმანდიულ ოთხეულში უწოდებდა ასე ვთქვათ, კაპიტულაციას. ხომ არ არის ეს ასე ვთქვათ იმის მაჩვენებელი, რომ ზელენსკის ფაქტობრივად აღარ აქვს დასავლეთის მხარდაჭერა, არც ევროპის, არც ამერიკის, ტრამპის იმედები მან ვერ გაამართლა, თუნდაც იმიტომ, რომ აი ეს კორუფციული სქემები, რაშიც როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ტრამპის აზრით გარეული იყო ბაიდენი და მისი შვილი უკრაინაში, ზელენსკიმ ეს არაფერი არ გამოიძია, მან განაცხადა სხვათა შორის იმ შეხვედრაზე ტრამპთან საკმაოდ ისე დემონსტრაციულად განაცხადა, რომ მე არ მინდაო ჩავერიო ამერიკის არჩევნებში. ანუ ფაქტობრივად ამით მან თქვა, რომ მას ის არ აპირებს, ესე ვთქვათ, რაღაც ისეთ გამოძიებების დაწყებას, რამაც შეიძლება ამერიკის არჩევნებზე გავლენა იქონიოს. აი ამ სიტუაციას როგორ შეაფასებთ თქვენ? ტრამპის და ზელენსკის ურთიერთობა საბოლოოდ გაფუჭდა? მე დიდი მადლობა თქვენ ახსენეთ ბაიდენის შვილიც, იმიტომ რომ რეალურად ამერიკანისტი არ ვარ, მაგრამ რეალურად ჩვენ ეხლა ვხედავთ ისეთ პროცესს, რომ ამერიკაში პოლიტიკა გადაიზარდა ერთგვარ ქართულ სტილში, როდესაც ბრძოლა მიდის არა იდეებით, არამედ ერთმანეთზე კომპრომატებით ფაქტიურად, იმიტომ ბატონმა ტრამპმა იმიტომ გაამხილა ეს თვითონ გაამხილა ეს ტრანსკრიპტი, იმისათვის რომ ეჩვენებინა, რომ ბაიდენის შვილის პოლიტიკური ინტერესები იყო იქ და იყო კორუფციის საქმე. გამოვიდა, რომ მან დააზიანა ბაიდენმა თვითონ აღმოჩნდა იმპიჩმენტის ზღვარზე. რაც კიდევ ერთხელ მიგვიწევს იმაზე, რაც თავიდანვე ფედორ ლუკიანოვმა ცნობილმა რედაქტორმა რუსმა განაცხადა, რომ დღევანდელი პოლიტიკური სისტემა და მათ შორის სტანდარტები, წესები, რომელიც არსებობდა დიპლომატიაში, ჩამოიფშნა. ისაც წარმოუდგენელი იყო 10 წლის წინ, მაგალითად ტრანსკრიპტის დადება, როგორც წესი პრეზიდენტებს შორის საუბრის ტრანსკრიპტები არ ქვეყნდება არათუ შესაძლოა რუსეთის და ამერიკის პრეზიდენტების საუბრის ტრანსკრიპტი. ანუ წარმოგიდგენიათ ესეთი რაღაცა, რომ თქვენ ხართ ქვეყნის ლიდერი, მაგალითად რუსეთიდან, ამერიკიდან თქვენ განიხილოთ საკითხს, რომელიც არ შეიძლება გამჟღავნდეს. რაც არ უნდა ვისაუბროთ გამჭვირვალობაზე, და უცბად თქვენ არ ხართ დარწმუნებული თქვენი მეტოქე გამჟღავნებს თვალს, ანუ ამის ხაზგასმა მინდოდა უპრესკულისას, იმიტომ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ვცხოვრობ სამყაროში, სადაც წესები აღარ თაბაშობს. სტანდარტების ჩამოშლის ერთ-ერთი მაგალითი ჩვენ რამდენიმე დღეს წინ თბილისშიც ვნახეთ, როცა ამერიკელი დიპლომატი ნამდვილად არადიპლომატიურად მოიქცა, გულისხმობ რუმსში გამართულ კონფერენციას, სადაც კრამერს გულისხმობ ცხადია, სადაც მან არ ვიცი იმ საქციელს ალბათ ყველაფერი შეიძლება დავარქვათ დიპლომატიურის გარდა, რაც ასე ვთქვათ, როგორი რეაქციაც მან გამოამჟღავნა საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის სურვილზე
უბრალოდ ქალის და ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერის უბრალოდ თავისი პოზიცია დაეფიქსირებინა ამ ასე ვთქვათ შეკრებაზე, სადაც პრინციპში ქვეყნის საგარეო კურსზე მსჯელობა ძალიან ხშირად ლაპარაკი ნეგატიურ კონტექსტში. მე ვფიქრობ, უბრალოდ მინდა დაგიდასტუროთ, რომ ნამდვილად სახეზეა ეს დიპლომატიური ეტიკეტის და სტანდარტების ეროზია. მოდით ცოტას დავიცავ კრამერს, ის ყოფილი დიპლომატი, როგორც მე მითხრეს ამერიკელებმა, მაგრამ თუმცა მართალი ხარ. მე ვფიქრობ, რომ ბატონი დავით კრამერის აქსელიერი განასახიერება იმ კრიზისთან, რომელიც ამერიკაში ხდება დიპლომატიურ სფეროში, როცა დიპლომატები, მათ შორის ერთი მაღალი დონის დიპლომატები საკუთარ თავს აძლევენ უფლებას, რომ წყობიდან გამოვიდნენ, თქვან ის, რაც როგორც წესი არ უნდა თქვან და არის სრულად მიუღებელი ეს პირველი. მეორე, დატოვა თუ არა დასავლეთმა ზელენსკიმ. მე არ ვფიქრობ, რომ მან დატოვეს. მე წინაზე ვთქვი, რომ დასავლეთ განსაკუთრებით ამერიკას ჰქონდა ყოველთვის უკომპრომისობის ფორმულა, რომ სუვერენიტეტზე მიდის საუბარი და თუ ის არის სტრატეგიული მოკავშირე ამათემ ქვეყნის კომპრომისზე წასვლა არის შეუძლებელი. ჩვენ დავიბრუნებთ აფხაზეთს და ოსებს, ჩვენ იქ დავცხავთ დროშას საქართველოსი და ჩვენ ამას ყველაფერს გავაკეთებთ, ისე რომ ჩვენ რუსეთის ინტერესებს არ გავითვალისწინებთ. ეს მიდგომა მოდის ჯერ კიდევ ჯორჯ ბუშიდან დაწყებული, როდესაც ავღანეთზე იყო კიდევ ჩავიდეთ შეიძლება იუგოსლავიაზეც გავიდეთ უკოსოს, მაგრამ ავღანეთზე, ერაყზე, ანუ რეალურად ეს არის ჯერ კიდევ ის ფანტომური ტკივილებული ცალმხრივი სოფლიო პოლიტიკის, როცა ამერიკა წყვეტდა ისე რომ არავის არ ეკითხებოდა. დასავლეთი და გერმანია, როგორც სწორედ ხო ბატონ გიორგი, ყოველთვის გზნობიარე იყო ამ თემისაზე და მას ყოველთვის ეშინოდა, რომ ადრე თუ გვიან ეს დაუბრუნდებოდა დასავლეთს და რუსეთი ამას გაიხსენებდა, რაც მოხდა კიდევაც. და ამიტომაც გერმანიის მიდგომა დღეს ყოველთვის იყო, რომ ეგ გამოუძებნოთ კომპრომისს, რომ რუსეთის ფედერაციასთან არ ვიომოთ პირდაპირ და არ მოგვივიდეს მისი კუთხის ჩამწყვეტა. ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ის, რომ ის გაურიგდება ჩინეთს, ასე ეძახიან მოხდობას აღმოსავლეთისკენ. ხო? ამიტომაც არის, რომ ეს ამ ორ მიდგომას შორის დღეს მიდის დიდი ბრძოლა. ანუ ადამიანებს შორის რომელიც ამბობენ, რომ ჩვენ არაფერს არ შევცვლით, სისტემა დარჩება ძველებური და რუსეთის ჩინეთის ინტერესს არ ვითვალისწინებთ, უნდა დაემორჩილონ და მეორე რაც ამბობენ, რომ უნდა ვაღიაროთ ის, რომ რუსეთი და ჩინეთი არის ძალა და არის არჩევანი, ან ჩვენ მათ ვესაუბრებთ, ან ჩვენ ვეომებით. არც დასავლეთში და არც საქართველოში და არც ინტერესი ომიანობის არა, თუმცა ზოგიერთ ქართულ, რუსულ, ჩინურ, ამერიკულ და ევროპულ ელიტებში არის სურვილი, რომ კუნთები მოსინჯო და ნახონ რა გამოვა, რაც ჩემი აზრით არის ძალიან დიდი შეცდომა, ამიტომ განსაკუთრებით რუსეთთან ჩვენ იდეოლოგიური დაპირისპირება არ გვაქვს. გავიმეორებ ამერიკელი პროფესორი სენატორი სკინერის სიტყვებს, რომ რუსეთი მაინც წარმოადგენს დასავლური ცივილიზაციის ნაწილს. ასე თუ ისე ჩვენ შეგვიძლია მათთან საერთო ენის გამოძებნა და მოლაპარაკება, იმიტომ რომ ჩინეთი დასავლეთის იდეა ზოგადად რუსეთიდან შემოვიდა. იმიტომ რომ ჩინეთი არის სხვა ცივილიზაცია. პრეზიდენტ მაკრონის სიტყვებიც გავიხსენოთ, ხოთა შორის სულ რამდენიმე კვირის წინ, როცა მან რუსეთს ღრმად ევროპული ქვეყანა უწოდა და თქვა, რომ მას ჯერ კიდევ აქვს საფრანგეთში როცა პუტინი ჩასული, მან თქვა, რომ მას ჯერ კიდევ სჯერა, ანუ 90-იან წლებში საკმაოდ პოპულარული იდეის ევროპა ვლადივოსტოკიდან ლისაბონამდე. ერთადერთი მინდა თუ შეიძლება კურსთან დაკავშირებით, მე მგონია ძალიან კაი, მე ახლა ჩამოვედი ავსტრიიდან და უბრალოდ მინდა ეს დამთავრდეს, ძალიან კაი ასახვა სინონიმში ქართული რეალობის და იმ პარადოქსს, რომელიც დასავლეთში მოხდა. როგორც წესი, დასავლეთში ადამიანს ყოველთვის ჰქონდა უნარი, რომ ღია დაიფიქსირება თავისი პოზიცია. დღეს სოციოლოგები არიან უძლურნი რეალურად აღბეჭდონ თუ რა მოხდება არჩევნებზე, იმიტომ დასავლეთში პოლიტიკურობის გამო ხალხს ეშინია თქვას, რომ ისინი კურსს უჭერენ მხარს ან დონალდ ტრამპს. ეს არნიშნავს ისინი, რომ არიან ნეოკონსერვატორები და ნაცისტები. ისე მათ მაგალითად არ მოსწონთ რაც მომენტში მიგრაციის საკითხი, მაგრამ ვინაიდან რადგანაც ის რასაც ეძახიან დღეს ლიბერალური ელიტა, თუმცა ეს ტერმინი არ მომწონს. ამ ლიბერალური ელიტამ მეამწყდია ყველა კუთხეში, ვინც მათ არ ეთანხმება, მათ შორის საქართველოშიც. ეს ხალხი იძულებულია, რომ გამოკითხოს თქვას, რომ უჭერებ ხარს ლიბერალზე, ხმამისეს ბოლოს კურსს და ამით იხსნება ეს, რომ ადამიანი კურსი, რომელიც თითქოს და სკანდალი გამოვიდა, ისევ მოიგო და ბოლო. ის რომ ხალხი აძლევს კურსს, ისე როგორც ისევ ხალხი აძლევს ქართულ ოცნებას, ხმას ანიშნავს იმას, რომ მათ მოსწონს ბატონი კურსიდან ქართულ ოცნების საქმიანობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ალტერნატივა, რომელიც არსებობს, არის ან უალტერნატივო, ან რაც საქართველოში რეალურად ხდება. როცა ჩვენ გვაქვს ფაქტი ისე, რომ ნაციონალურ მოძრაობად მიხეილ სააკაშვილმა ევროპულმა საქართველოს ოკუპაცია მოახდეს ოპოზიციის და ამბობენ, რომ ან ჩვენ ქართული ოცნება და ვერ ხვდები, რომ ამ პირობებში უმრავლესობა მაინც ქართულ ოცნებას მისცემს ხმას, სანამ ქართული ოცნება იმაზე უარეს არ ჩაიდგა,
უკრაინას, ვიდრე ჩაიდინა ყოფილმა მთავრობამ, რაც იმედია, რა თქმა უნდა, არ მოხდება. ანუ ეს იქნება კატასტროფა. იმედია, ჩვენ კიდევ გვაქვს დრო და მე დაგიბრუნდებით აუცილებლად ეს შემაჯამებელი ასე ვთქვათ სიტყვისთვის, მაგრამ მანამდე მოდი გადავავლოთ თვალი სოფლიოს სხვა ნაწილებში, უფრო კონკრეტულად ამ შემთხვევაში დღეს პირველ ბლოკში ჩვენ ძირითადად მაინც ევროპა, ამერიკას განვიხილავთ და რუსეთის და დსთ-ს მიმართულებაზე საკმაოდ საინტერესო მოვლენები ხდებოდა ასევე, სხვათა შორის რუსეთში არჩევნები ჩატარდა და იმ არჩევნებზე ის არჩევნები ჩვენ მე ვფიქრობ სათანადოდ არ გავაანალიზეთ როგორც ყოველთვის რუსეთს ნაკლებ ყურადღებას ვუთმობთ, მაგრამ ამის შემდეგ საკმაოდ რო გავიდა და მე მინდა შევაფასოთ რამდენადაც შევძლებთ 1 ოქტომბერს ერევანში გამართული შეხვედრა, სადაც საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრები შედგა, მათ შორის პუტინი იყო, ჩვენმა ჟურნალისტებმა დაუსვა კითხვა, ეს ყველაფერი გავრცელდა ჩვენს მედიაში ევრაზიის ეკონომიკური კავშირის ლიდერების შეხვედრა, რომელსაც სხვათა შორის ირანის და სინგაპურის ლიდერებიც შეუერთდნენ. ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ცოტა რამ ვიცით ამ შეხვედრის შესახებ და საერთოდ იმის შესახებ რა ხდება ამ სივრცეში, ევრაზიის სივრცეში. და ვიცით მხოლოდ ის, რომ ერევანში ქართველმა ჟურნალისტმა პუტინს დაუსვა კითხვა და პუტინმა უპასუხა ის, რაც უპასუხა. პრინციპში არც კითხვა იყო მოულოდნელი, არც პასუხი იყო რაღაც, ასე ვთქვათ, საოცარი იმ გაგებით, რომ არ ველოდით. ამას გარდა რა მოხდა ერევანში, რა ვიცით ამ შეხვედრის შესახებ და ზოგადად აი ბოლო ერთი კვირის მანძილზე რა არის ისეთი, რაც უნდა ვიცოდეთ ჩვენ რუსეთის და დსთ-ის სივრცეში, თუნდაც ევრაზიის ეკონომიკური კავშირის სივრცეში მომხდარი მოვლენების შესახებ. ესე იგი, მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა, ზუსტად არ მახსოვს, ამ კვირაში იყო ეს თუ არა, მაგრამ ბელარუსმა საზღვარი ჩაუკეტა უკრაინას. იმ მოტივით, რომ ესე იგი, ხდებოდა დიდი რაოდენობით იარაღის უკანონო შეტანა და ამის უამრავი ფაქტი დადგინდა. და შესაბამისად ლუკაშენკომ განაცხადა ოფიციალურად იმის მიხედვით, რომ ესენი ჩვენი სლავი ძმები არიანო, იზოლებული ვართ, ესე მოვიცეთ და იქ მოიყვანა წინაწლის სტატისტიკა, როდესაც 100-ზე მეტი შემთხვევა იყო თუ 100-მდე ესეთი შემთხვევა. ესეც მნიშვნელოვანი მომენტია, აი უშუალოდ ამ ურთიერთობის განხილვისას. უშუალოდ ერევანში რაც მოხდა, ნუ იქ რაღაც გლობალურ გარღვევებს ევრაზიული კავშირის მომავალთან დაკავშირებით არ ქონია, ეს უფრო იყო ესეთი სამუშაო შეხვედრა. ჩვენთვის ეს საინტერესო შეიძლება იყოს მხოლოდ იმ მხრივ, რომ ჩვენ ლოჯისტიკის კუთხით ვართ ჩართული, ანუ მაგრამ თვითონ ევრაზიული კავშირის ჯერჯერობით როგორც სრულფასოვანი ეკონომიკური ბლოკი ვერ ჩამოყალიბდა. შესაბამისად, მიდის იქ საუბარი იგივე სხვადასხვა აზიური ქვეყნების ინტეგრაციაზე. ხო, სინგაპურთან დამყარებულა თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, როგორც ჩანს, იქაც ძალიან პოპულარულია ეს თავისუფალი ვაჭრობა, რაც უფრო მეტ ქვეყანასთან დამყარდება, ეთყობა უკეთესია ჩვენს გვაქვს თითქმის მე მგონი ყველა წამყვან ეკონომიკასთან თავისუფალი ვაჭრობა, თუმცა რა უნდა გავიტანოთ იმ ქვეყნების ბაზარზე, ეს ჯერჯერობით კარგად არ ვიცი. აი ეს არის სწორი აქცენტი, ანუ თავისუფალი ვაჭრობა პირველ რიგში მომგებიანია იმ ქვეყნებისთვის, ვისაც დადებითი სავაჭრო სალდო გააჩნიათ და ვისაც იმის საშუალება აქვთ, რომ დიდი რაოდენობით სხვადასხვა პროდუქტის ექსპორტი მოახდინონ. თორე ჩვენთვის ეს შეიძლება პირიქით უფრო წამგებიანი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ თავისუფალი ვაჭრობის პირობებში და ესეთი გაჩანაგებული ეკონომიკის პირობებში შეუძლებელია ნებისმიერი დარგის ფეხზე წამოწევა, ხო? იმიტომ რომ რეალურად ეს კონკურენტების პროდუქცია ყოველთვის უფრო იაფი იქნება და იგივე სინგაპურის მაგალითის რო ავიღოთ აზიური ვებხების მაგალითის, ესენი ვითარდებოდნენ აბსოლუტურად თავისუფალი ვაჭრობის და ზოგადად ლიბერალური ეკონომიკის საწინააღმდეგო გზით. გასაგებია, არჩილ, მე ვიცი რომ ყურადღებით აკვირდებოდი ამ შეხვედრას და ზოგადად გასული კვირის მოვლენებს დსთ-ის სივრცეში. გითხარი შენი აზრი და პოზიცია რა მოხდა ამ დროის განმავლობაში მნიშვნელოვანი ამ სივრცეში, რაც ჩვენ სასურველია რომ ვიცოდეთ და გავითვალისწინოთ. სულ რამდენიმე 2 წუთი დაგვრჩა ფაქტობრივად და უნდა დავასრულოთ გადაცემის ეს ნაწილი. კეთილი, დავთანხმ გიორგის რომ ბელორუსის ამბავია ძალიან საინტერესო, აგრეთვე გავრცელდა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ლუკაშენკომ უარყო რუსეთთან მჭიდრო ინტეგრაციის დღევანდელი გეგმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. შენად გესმით, რომ იმ შემთხვევაში თუ ბელორუსსა და რუსეთს შორის შედგება ბოლოს ეს ინტეგრაციული ელემენტიც იქნება მართლაც რომ
შევეთქოს ისტორიული მომენტი, როდესაც ნათელი მაგალითად ორი სახელმწიფო მოახდინეს ესე მჭიდრო ინტეგრაცია, თუმცა მე ვერ დავთანხმები ხალხს, რომელიც ამბობენ, რომ იქ ლუკაშენკო დანებდება. ბატონ ლუკაშენკო არა ის პიროვნება, რომელიც პუტინთან დანებებას აპირებს, თუ ძალიან გამოსილი პოლიტიკოსია. და შეეხება სომხეთში მოხდარ მოვლენას, მე ფიქრობ, რომ გარღო ემაშოვე ძალიან სიმბოლური შეხვედრა იყო, იმიტომ იქ იყო არა მხოლოდ ირანის წარმომადგენელი, სინგაპურის, მოლდოვის, სომხეთის, რუსეთის პრეზიდენტის, ანუ თვითონ ის რომ აი ეს ჯგუფი შეიკრიბა ესეთი შეიძლება არ ცივილიზებული სამყარო როგორც ლიბერალები ეძახება რომ აი ამ ხალხს თუმცა რეალურ ძალა გააჩნია და მომაქვთ აქ საერთო შეთანხმების წერტილები უკვე ნიშნავს იმაზე რომ სამყარო მართლაც მულტიპოლარულობის კი მიდის და ჩვენ უნდა ამას შევეგუოთ. გარდა იმისა სომხეთში მიდის დებატები იმაზე რომ სომხეთს აქვს გეგმა როგორ გააერთიანოს როგორ შემოუერთოს რეგიონს ირანი. ანუ რომ სომხეთი ცდილობს დაუმეგობრდეს ირანს იმისათვის რომ ირანს მისცეს გასავალი რუსეთზე უფრო თავისუფლად და ანუ ეს რეგიონულ პროცესს ჩართვა იყოს, რაც ძალიან საინტერესოა სადანზე მიგვიყვანს. თუმცა სომხეთი და ირანი რუსეთს სომხეთის გავლით მაინც ვერ დაუკავშირდება პირდაპირ საქართველოს გავლით. და ამაზე ძალიან ბევრი სპეკულაციაც იყო გვახსოვს. სპეკულაცია კი არა, პირდაპირ იწერებოდა რუსულ მედიაში რომ ირანთან ომის შემთხვევაში საქართველოზე შესაძლოა ყოფილიყო პირდაპირ სამხედრო აგრესია უკვე რუსეთის მხრიდან იმისთვის რომ ამერიკელებისთვის არ მიეცათ საშუალება რომ ასე ვთქვათ საქართველოს გავლით საქართველოს ტერიტორიის გამოყენებით რამე ხიფათი შეიქმნათ ირანისთვის. ეს უბრალოდ ისე ჩანართის სახით რომ ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რომ საქართველოს ამბლად ძალიან სტრატეგიულ სივრცეში მდებარეობს და იგივე რუსეთ-ირანის გზა საქართველოზე გადის. მე აქ დავამატებდი ერთად ეს და ვფიქრობ დავამთავროთ ის რომ დღეს იმ შემთხვევაში ჩემს ხელთ არსებული ფორმაზე გავრცელდება ინფორმაცია რომ უზბეკეთმა განაცხადა თანხმობა რომ შეუერთეს ევრაზიულ კავშირს. ეს შეგახსენებთ რომ უზბეკეთი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქვეყანა მოსახლეობით 32 მილიონიანი მოსახლეობა, სადაც ახლა მიდის რეფორმები, საზღვრები გაიხსნა და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შემთხვევაში უზბეკეთი ხდება ერთ-ერთი მძლავრი მოთამაშე ამ რეგიონში და ევრაზიული კავშირი, რომელიც ბევრის აზრით და თანხმობის შეიქმნა პოლიტიკური გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, უფრო მეტ შეიძლება ეკონომიკური ელემენტი შეიცავდეს და თუ დღეს მაგალითად ძალიან ბევრი დასავლეთში და ჩვენს ეგრეთ წოდებულ ლიბერალურ ეტაში ამას უყურებს როგორც არც სიცოცხლის უნარიან ელემენტს გახდეს სიცოცხლის უნარიანი მეორე იმის ფონზე რომ სისტემა იშლება და მოთამაშეები მაშობის ყაზახეთი, უზბეკეთი, სხვა ცენტრალური აზიის ქვეყნები ეძებენ ალტერნატივას ჩინეთისთვის, რომელიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად როლს თამაშობს და შეგვიძლია ვთქვათ რომ ყაზახეთში მაგალითად არჩევანი ჯერ კიდევ 90 წლებში იყო გაკეთებული რუსეთის სასარგებლოდ. ეს ძალიან საინტერესო მიმართულებაა, მაგრამ ფაქტობრივად რამდენიმე წუთით გავცდით ჩვენთვის გამოყოფილ დროს, ამიტომ დღეს იძულებული ვარ დავასრულოთ გადაცემის პირველი ნაწილი და აუცილებლად შევხვდებით კიდევ არაერთხელ და ვილაპარაკებთ მათ შორის აღმოსავლეთის მიმართულებაზე და მათ შორის შუა აზიაზე, გეთანხმებით რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ჩვენთვის, ამის ცოდნა ჩვენთვის. Archil Sikharulidze და გიორგი მდივანი საერთაშორისო პოლიტიკის ანალიტიკოსები იყვნენ ჩვენი სტუმრები გადაცემის პირველ ნაწილში. მაყურებელს შევახსენებ, რამდენიმე წუთით შევისვენოთ და რამდენიმე წუთში ჩვენ სამხედრო ექსპერტთან ბატონ ვახტანგ მაისაიასთან ერთად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და მეორე ნაწილში ჩვენი ძირითადი თემა იქნება ბათუმში მიმდინარე ნატო-საქართველოს კომისიისა და ჩრდილოატლანტიკური საბჭოს შეხვედრები, დეკლარაცია, რომელიც ამ საბჭომ მიიღო საქართველოსთან დაკავშირებით და ზოგადად ნატოს თემა შეგახსენებთ რომ ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როცა რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა ბათუმში მოსახლეობის გამოკითხვა ჩაატარა და მე ვფიქრობ ეს იყო ნატოსთან დაკავშირებით ფაქტობრივად პირველი გამოკითხვა თუ არ ჩავთვლით იმ პლებისციტს რომელიც 10 წლის წინ უფრო მეტის დიდი ალბათობით ჩატარდა და ამ გამოკითხვამ აბსოლუტურად სხვა შედეგები აჩვენა. აი ამ თემებზე ვილაპარაკებთ მოკლედ ჩვენ და შევეცდებით ასე ვთქვათ გამოვიტანოთ გარკვეული დასკვნები და განვსაზღვროთ რა შეიძლება მომავალში როგორ შეიძლება განვითარდეს ნატო-საქართველოს ურთიერთობები მომავალში და გველოდით რამდენიმე წუთში ჩვენ ბატონ ვახტანგ მაისაიასთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. You know, I have a running war with the media. They are among the most dishonest human beings on earth.